ძალიან ბევრი მოსწავლისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო თემა არის ელექტრობა, თუმცა როდესაც მოსწავლეები სწავლობენ ამ თემას, მათ ძალიან ბევრი კითხვა უჩნდებათ და ამ კითხვებს პასუხები უნდა გაეცეს. რა არის ელექტრული ველი, როგორ იზიდავენ და განიზიდავენ ერთმანეთს დამუხტული ნაწილაკები, რა არის ელექტრული ველის პოტენციალი, მიმდევრობის და პარალელური შეერთება, როგორ ნაწილდება დენები, როგორ ნაწილდება ძაბვები, როგორ იცვლება გამტარის კუთრი წინაღობა ტემპერატურის შეცვლისას, რა არის დენის ძალა და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან ბევრი კითხვა არის, რასაც პასუხი უნდა გაეცეს. სწორედ ამიტომ ჩავწერე 8 ლექცია, ჯამში არის 3 საათზე მეტი ხანგრძლივობის და ამ ლექციებში მე დეტალურად განვიხილავ ყოველივე ამ თემას. იანვრის ბოლომდე ამ კურსის ღირებულება იქნება 50 ლარი, თუმცა იანვრის შემდეგ უკვე ფასი აიწევს 100 ლარამდე, ამიტომ იჩქარე, უნდა მომწერო შენი Gmail-ი და შენ გექნება წვდომა ამ ლექციებზე და პლუს ამას სემესტრის განმავლობაში კიდევ 10-ზე მეტ ლექციას დავამატებ ამ დრაივზე, რომლებიც იქნება კონდენსატორზე, კონდენსატორის ენერგია, ასევე კოჭა, მაგნიტური ველი და ასე შემდეგ.